ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილი. შემოგვიერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.წერტილი-G-ზე გამოგვიგზავნეთ. ჩვენ დღეს სპორტული სამყაროს სიახლეების შესახებ საუბრობთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონ ტარიელ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, თუმცა ვიდრე უშუალოდ საუბარს დავიწყებთ სპორტული სამყაროს სიახლეებზე, მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ დღეს ლეგენდარულ ვიტალი დარასელიას 60 წელი შეუსრულდებოდა. ვინც თქვენ გიცნობთ და მეთანხმება, რომ თქვენთვის ეს თაობა და ეს წარმატებები არის ნამდვილად მნიშვნელოვანი. მოდით გაიხსენეთ თქვენი თაობის ვიტალი დარასელია და ის გუნდი, რომელიც ქმნიდა ამ ტრიუმფებს. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ, რომ არც ერთი ესეთი მნიშვნელოვანი თარიღი არათუ არ გავიწყდებათ, პირიქით თქვენ ხართ ყოველთვის ინიციატორი და საზოგადოებას შეახსენოთ ის სახელოვანი სპორტსმენები, რომლითაც ჩვენ ვამაყობთ და დიდი მადლობა ამისთვის. მინდა სპორტულ გულშემატკივრებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ნამდვილად ელოდა, რომ დღევანდელ დღეს სათანადოდ აღნიშნავდით და სამართლიანადაც ელოდა და ნამდვილად იმსახურებს ვიტალი დარასელიამას, ერთი საპატიო შედარებით მიზეზი შეიძლება აუხსნათ ეს, რომ დღეს ჩვენი ფედერაციის ხელმძღვანელობა სერბეთშია, აუცილებლად რომ ჩამობრძანდებათ, ჩვენ ჩამობრძანდებიან მათთან ერთად სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ფედერაციასთან ერთად აუცილებლად სათანადოდ აღნიშნავთ. ამ იუბილეას აუცილებლად თქვენს პრესის წარმომადგენლებს და ყველა იმ ადამიანს თაყვანისმცემელი მისი ნიჭის და ოჯახის წევრებსაც დავპატიჟებთ და კიდევ ერთხელ გავიხსენებთ ალბათ იმ დროის და ქართულ ფეხბურთს ერთ-ერთ ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავს. მე ძალიან დიდი ემოციებიც მაკავშირე საერთოდ ფეხბურთი, სპორტი და განსაკუთრებით ფეხბურთი შემაყვარა ინფორმაციის ნაკრებმა და იქ ნამდვილად იყო ერთ-ერთი ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავი, საერთოდ სამაგალითო ადამიანი იყო, თუნდაც იმით როგორ მიაღწია ამ წარმატებას, უბრალოდ ოჩამჩერელმა ვაჟკაცმა, ძალიან მისი ისტორია ცალკე კიდე ძალიან დიდხანს შეიძლება ვისაუბროთ. რა პირობებშიც გაიზარდა და როგორ შეძლო ამ შრომის მოყვარე უნიჭიერესმა სპორტსმენმა, სხვათა შორის მისაც ახლოდან უნახია და მეთანხმება, რომ იყო სასიამოვნო შესახედაობის სულკუნთები და ძალიან ტექნიკური ამავდროულად და უბრალოდ გამორჩეული. მე არ დამავიწყდება ცხოვრებაში, სახში დღესაც ამას დიდი სუვენირად შენახული მისი ავტოგრაფიანი წიგნი და არ დამავიწყდება ის ემოცია, როცა მასთან მივედი და ის ღიმილი, რომელი ღიმილითაც მომეფერა და დღემდე ეს არის ერთ-ერთი ტკბილი მოგონება ჩემი. ძალიან მიყვარს ეს ფეხბურთელი და უდიდესი ტკივილი იყო ქართული ფეხბურთის, როცა ეს ერთი წლის მანძილზე ფაქტობრივად ძალიან დიდი სიხარული მოგვიტანა, ალბათ სიხარული, რომელიც ყველა ფეხბურთის მოყვარულს ახსოვს და ამავდროულად ძალიან დიდი ტკივილი და ის განცდები და ფაქტობრივად ინფორმაციის დინამოს უკუსლა დაიწყო სწორედ ვიტალი დარასელის იმ ტრაგიკული გარდაცვალების მიერ. სხვა შორის ბატონ ტარიელ ნოდარ ახალკაცს უთქვამს მისი გარდაცვალების შემდეგ, რომ ჩემთვის დასრულდა ეპოქა, რომლის საძირკველი ვიტალი დარასელიას ფენომენი იყო და ის გუნდი, ეს იყო უბრალოდ თაობათა თანხვედრა და ბატონი ნოდარ ახალკაცის თქვათ გამართლება თუ
რა ვზანოთ, მე მიმაჩნია რომ საერთოდ იმ თაობის ფეხბურთელები, რომ არა იმ სისტემას საბჭოთა კავშირის დააკიდილი სივრცე, დღევანდელი თამამად თუ მსოფლიოს ყველა რანგის, ყველა დონის ჩემპიონატს დამშვენებდნენ და აკი ეპატიჟებოდნენ კიდევაც იმ გუნდის ვარსკვლავებს, რეალი და საუკეთესო გუნდები 4 ტურნირზე, სადაც რეალი და ბაიერნი იყო, დინამო თბილისი მონაწილეობდა. მე მიმაჩნია რომ ინფორმაციის დინამოს თითეული ფეხბურთელი იყო მაღალი დონის ვარსკვლავი, ახლა ისეთი შუამცველი როგორც ალექსანდრე ჩივაძე იყო, ვიტალი დარასელიას ნაირი თენგისულაქვილის არ მინდა ვინმე გამორჩეს და გული ვატკინო, ვლადიმერ გუცაევის ნაირი ან ამას შენგელიას ნაირი გოლეადორი და დავით ყიფიანზე აღარაფერს აღარ ვამბობ. მე მგონია რომ ყველა ქვეყნის საფეხბურთო სამყარო იამაყებდა და ჩვენ სამართლად ვამაყობდა. არაფერი შემთხვევითობრივად არ ყოფილა და ამ შორის წვრთნელი იყო გენიალური პიროვნება, უნიჭიერესი ადამიანი, მე ესეთ განათლებული საერთოდ სპორტსმენი კი არა, საზოგადო მოღვაწე იყო, თუნდაც ისო ქართული ფეხბურთის დამოუკიდებლობას ჩაუყარა საფუძველი და პროცესებს უსწრებდა, ვისაც ნოდარ ახალკაცის ინტერვიუები წაუკითხია და მეთანხმება რომ ეს არა მარტო ფეხბურთზე, პოლიტიკაზე თანაბრად და მეცნიერებაზე თანაბრად ილია ჯავჯავის ნაშრომებზე აქვს ინტერვიუები და ამიტომ ის იყო ძალიან მრავალმხრივ განვითარებული ადამიანი და ყველაზე მთავარი რაც მოახერხა მან ქართული ნიჭი სწორი მიმართულებით განვითარება მოახდინა. ის ჩვენ რაც პრობლემა ქონდა დავუშვათ შრომის და დისციპლინასთან მიმართებაში, ეს სწორი მიმართულებით კარგ ან ისეთ ჩარჩოებში მოახდინა, რომელიც სადაც ნიჭი და შრომაც იყო თანხმდრაში და სხვადასხვა ბატონი ვიტალის როლიც უმნიშვნელოვანესი იყო ზუსტად იმიტომ რომ ფუტკარივით შრომობდა და ნახევარდაცვის სხვადასხვა ჩვენ ინფორმაციის ნახევარდაცვა რო ავიღოთ თენგისულაქველიძე, საულ სვანეძე და ვიტალი დარასელია რეალურად სამი ფუტკარივით შრომობდა და შემდგომ ის შემოქმედი ფეხბურთელები ვინც ყავდა კიდე წინ თავდასხმაში და უკან საუკეთესო მცველებით უკვე გუნდი იყო შეკრული და აღარაფერს ვამბობ მეკარეს. ამიტომ შეკრა ის გუნდი და ქართული ნიჭიერების ზეიმი იყო ის გუნდი. არაფერი შემთხვევით კი არა, იმდელი ბარიერი ხდებოდა დინამოს და იმდელი ნერვები გინდოდა რომ საბჭოთა კავშირის ჩემპიონი ან თასისმფლობელი გამხდარიყავი რომ ევროპაში რო ყოფილიყო ნაჯერმე წარმატებას მიაღწევდა. რაც შეეხება უკვე გადავინაცვლოთ დღევანდელ დღეზე, დღევანდელი დღე ქართული ფეხბურთისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია. მართალია ამ შეხვედრის შედეგს არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, მაგრამ მაინც სერბეთთან მატჩის მოლოდინი. იცით რა არის, ალბათ სერბეთთან მატჩს მოლოდინზე მეტად ალბათ ხალხს აინტერესებს ჩვენი შეფასება მთლიან ციკლთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ სერბეთთან მატჩი იქნება განსაკუთრებით რთული ჩვენი ნაკრებისთვის, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული, იმიტომ რომ სერბეთისთვის ხდება ყველაფერი ფაქტიურად, იმიტომ რომ მათ უნდა მსოფლიო ჩემპიონატის საგზური მოიპოვონ და ალბათ ყველაფერს გააკეთებენ შესაძლებელს თუ შეუძლებელს იმისთვის, ყველა მიცის რომ ძალიან ძნელია სერბეთში თამაში, მათ შორის გულშემატკივრები ძალიან დიდი აგრესიითაც აგრესიულობით ხშირად გამოირჩევიან, ალბათ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ მათ ეს თამაში მოიგონ. მე მინდა ჩვენ ნაკრებს წარმატება უსურვო, ძალიან კარგი იქნება თუ გაგვახარებენ ამ ციკლს ერთი გამარჯვებით დაასრულებენ, თუმცა მთლიანად რაც შეეხება ციკლს, მე მინდა გითხრათ, რომ ალბათ ამის დროს დადგება, რომ სპეციალისტები მერე ციკლის ბოლოში აფასებენ. ბუნებრივია გარკვეული იმედგაცრუება ყველა გულშემატკივრას გვაქვს, იმიტომ რომ მოგება არ არის, იყო ძალიან ბევრი შესაძლებლობები, თუმცა პოზიტიურიც უნდა დავინახოთ. სწორი დასკვნა უნდა გავაკეთოთ ის, რაც გასაკრიტიკებელია და გამოსასწორებელია, უნდა გამოვასწოროთ, მაგრამ იყო სუბიექტური მიზეზებიც, იყო გაუთავებელი ტრანოები, ფაქტობრივად სრულ შემადგენლობით ნაკრებს არ უთამაშია, არასოდეს არ მიყვარს საჯარო საუბარი, მაგრამ რამოდენიმე ქულა ყველასთვის კარგად ცნობილია, იგივე მოლდავეთთან, თუნდაც სახლში ორი პენალტი არ დადოს და შემდგომში იქ როგორი გოლი გავიდა, ან ირლანდიასთან ეს რეალურად ორი გამარჯვება ხელიდან მინიმუმ გაუშვით, ორი კი არა სამიც და ეს პრობლემებიც იყო და იყო კიდე რამოდენიმე თამაში, სადაც უბრალოდ არ გვიმართლებდა თუნდაც გასული თამაშებში, მაგრამ მე მგონი მაყურებელმა დაინახა მთავარი, რომ ჩვენ ნაკრებს შეუძლია ხირსეულად ეთამაშოს საუკეთესო ნაკრებებს, მათ შორის ავსტრიის გასვლაზეც ჩვენ გვქონდათ ძალიან კარგი ეპიზოდები, თუნდაც უელსთან, თუნდაც ირლანდიასთან, სახლში თამაშზე. პირველად ნახე, რომ მაყურებელი მიდიოდა
ელემენტარულად კმაყოფილი ვარ, თუნდაც ნაკრებს თავის სახე და თამაში ქონდა. თუმცა ეს არ არის საკმარისი და მე არ მინდა ვინმე დავამშვიდო, ჩვენ რა თქმა უნდა მეც მოველით ნაკრებისგან და იმედი გვაქვს რომ ის მომავალი თაობაც, ის რეფორმები რომელიც ტარდება და ახალი თაობა რომელსაც შესაძლებლობა მიეცება რომ კიდევ უფრო მაღალ დონის გუნდებში თამაშონ, აქ კიდე დიდი პრობლემაა რომ ფაქტობრივად ნაკრების ნახევარს მოთამაშეებს არ აქვს სათამაშო პრაქტიკა და კონკურენცია არ არის მაღალი. როცა კონკურენცია წამოვა ახალგაზრდა თაობისგან, როცა ერთ ადგილზე რამოდენიმე მოთამაშე ეყოლება და ეს ადგილი კიდევ უფრო ძვირფასი გახდება მოთამაშეებისთვის და ბრძოლით მოიპოვებენ, მაშინ რა თქმა უნდა ნაკრები სათანადო შედეგს აჩვენებს. მე იმედი მაქვს რომ შემდგომ სათამაშო ციკლი უფრო წარმატებული იქნება ჩვენი ნაკრებისთვის. რაც შეეხება მთავარ მწვრთნელს ბატონ ტარიელ, როგორ თვლით თქვათ, მან უნდა გააგრძელოს მუშაობა, ანუ როგორ შეაფასებთ მის მოღვაწეობას? იცით რა არის გამომდინარე იქიდან რომ მე დღეს ახლა თქვა შეფასება პირადად ჩემ მოსაზრება როგორც ერთი გულშემატკივრის ეგრევე ჩათვლი ანუ აი მინისტრმა უკან ახლა ისედაც თუ გავიხსენებთ იმ ისტორიას როგორ დაინიშნეს და წინამწვრთნელის ისტორიას როცა ძალიან ბევრს ჰქონდა ეჭვი იმისა აბსოლუტურად უსაფუძვლო თითქოს ჩვენ ნაკრების მწვრთნელების დანიშვნაში ვიღებთ მონაწილეობას ვინც მე მიცნობს და ვინც იცის თუნდაც ის პრაქტიკა რაც იყო საბურთალოს სკოლაში როცა ჩემი კერძო კლუბი იყო იქაც კი დელეგირებული იყო ეს სპორტული დირექტორთა და კლუბის ხელმძღვანელობაზე და ერთობლივად ვიღებდი და ერთპიროვნად არ ვიღებდი. აქ საერთოდ ფედერაციის პრეროგატივაა. და შესაბამისად მე მგონია ჩემზე უკეთესი ნამდვილად არიან პროფესიონალები, ფეხბურთის საკითხებში ვით უმეტეს ფედერაციის ხელმძღვანელობა და მათი გადასაწყვეტია. მე უბრალოდ ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ ვაისი არის ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი, მას ძალიან დიდი პატივისცემით სენებს თვითონ სლოვაკური ფეხბურთი და სლოვაკეთის ფეხბურთის ისტორიაში უდიდეს წარმატებას მიაღწია და მათ შორის თავის კოლეგებში ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს. თვითონ ვაის არ გაუჭიდება ნამდვილად რომ უამრავი შეთავაზება ექნება, ამიტომ მე არ მგონია რომ ვაის იმის პრობლემა ჰქონდეს თავშად არჩევანის თვალსაზრისით. ამიტომ ეს არის მწვრთნელის და ფედერაციის ხელმძღვანელობის გადასაწყვეტი. მე ძალიან ბევრი პოზიტივი დავინახე, სიმართლე გითხრათ და ალბათ ჩემი აზრით ამ პოზიტივზე შეიძლება პერსპექტივის აგება, თუმცა ეს ფედერაციის გადასაწყვეტია. ბატონ ტარიელ, რაც შეეხება თავად უკვე არასაფეხბურთო სახეობებს თუ კი ასე ვიტყვით. ოლიმპიური კომიტეტის 28 წლის იუბილე აღინიშნა პარასკევს და ვისაუბრეთ ყველამ ფაქტურად ოლიმპიადის შემდგომ ამ წინსვლაზე და წარმატებებზე. თქვენ როგორ აფასებთ ჩვენს მოზარდებს და რა შანსები გვაქვს თუნდაც აი ამ ოლიმპიურ 4 წლეულში? პირველ რიგში მინდა ყველა ოლიმპიელს და განსაკუთრებით ოლიმპიადის ოლიმპიური მოძრაობის სათავეებში ვინც იდგნენ ჩვენ სახელმწიფო სპორტსმენებს და მათ შორის თქვენ კოლეგებს ხოთა შორის, იმიტომ თქვენმა კოლეგებმა უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულეს თენგიზ გაჩიჩილაძემ, პატანაცლიშვილმა, კუჩაბერიშვილმა, ძალიან ბევრმა კიდე არ მინდა ვინმე გამორჩეს და მომიტევან თუ ვინმე გამორჩა, მათ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს ოლიმპიური მოძრაობის განვითარებაში თავის დროზე და ეს არ იყო მარტო სპორტული მოძრაობა და სპორტის პროპაგანდა, ეს უფრო იყო მაშინ ეროვნული მოძრაობის სათავეში და ავანგარდში იდგნენ ჩვენი სპორტსმენები და ოლიმპიურმა კომიტეტმა მაშინ ფაქტობრივად მთელ მსოფლიო წინაშე განაცხადა, რომ ჩვენ ვიმსახურებთ დამოუკიდებლობას, მათ მოიპოვეს და შედეგმაც ცხადყო, რომ ჩვენ ამ პერიოდის მანძილზე ათეულობით მედალი მოვიპოვეთ და ძალიან ბევრი ქვეყანა ვერ დაიკვეხნის ალბათ მთელი 100 წლიანი ისტორიის მანძილზე იმდენი მედალით, რაც ჩვენ ამ ბოლო 28 წლის მანძილზე მოვიპოვეთ. თუმცა რა თქმა უნდა მოლოდინები ჩვენი უფრო მეტია და ვით უმეტეს ბოლო წლების მანძილზე სახელმწიფოსგან არ ნახული მხარდაჭერა სპორტის განვითარების კუთხით და შესაბამისად გულშემატკივრებსაც აქვს და რიგით მოქალაქეებს იმის სურვილი, რომ საქართველოს კიდევ უფრო წარმატებულად წარმოჩინდეს ტოკიოს ოლიმპიადაზე. ამის ყველა წინაპირობა გვახარებს ის, რომ თუ ადრე ძირითადად რამოდენიმე სახეობის იმედად ვიყავით, დღეს ძალიან სპორტის ბევრ სახეობაში გვაქვს იმედი იმისა, რომ მედალზე პრეტენზია განაცხადოს და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ შემდგომი ოლიმპიადა აუცილებლად უკეთესი იქნება. და ალბათ უკვე დგება დრო, რომ საქართველოსაც გუნდურ სახეობებში ყავდეს ოლიმპიადაზე წარმომადგენელი. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საზღვრნავი და საფიქრალი, ამიტომაც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ სპორტის იმ სახეობებში, სადაც არის ამის პერსპექტივა და ესეთი არაერთი
ერთია, რამოდენიმე სპორტის სახეობა, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ თუ ჩვენ ეს ლიცენზია მოვიპოვოთ და ერთ-ერთ მთავარ ამოცანას ჩვენთვისაც და ოლიმპიური კომიტეტისთვისაც წარმოადგენს ეს და მე მგონია რომ შესაბამის ფედერაციებთან ერთად ზუსტად რომ უნდა გავთვალოთ ისე რომ ჩვენ ეს ლიცენზია მოვიპოვოთ. ბატონ ტარიელე, როდესაც ჩვენ საუბრობთ სახეობებზე, თავადაც ბრძანეთ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია მათი გაფართოება. დღეს ძალიან ბევრი სახეობის წარმომადგენელი გამოდის წარმატებით. როგორ თვლით ეს ფაქტურად რაც ახალი გამოძახილია ჩვენთვის ქართული სპორტისთვის? ანუ მე მგონია რომ რაღაც სახეობებში შეიძლება ერთეულ შემთხვევაში იყოს წვრთნელის სპორტსმენი ნიჭიერი სპორტსმენის ძალიან ბევრია დამოკიდებული ბუნებრივია, თუმცა თუ შესაბამის პირობებს ვერ შეუქმნით, ისინი თავიანთ წარსულს წარმოაჩენენ. მე მგონი ეს არის გეგმაზომიერი მუშაობის შედეგი ერთის მხრივ ფედერაციების, ოლიმპიური კომიტეტის, სახელმწიფოსი და რა თქმა უნდა კონკრეტული იმ წვრთნელის თუ იმ სპორტსმენის. მე მგონია თლიანობაში შემთხვევით არაფერი არ ხდება. ვითომაც ეს გამოდიან სპორტში. შეიძლება 50-60 წლის წინ მე არ ვაკნინებ არც ერთი ჩვენი სახელოვანი სპორტსმენის წარმატებას, მაგრამ მაშინ კომპონენტი ნიჭის უფრო მეტი იყო. დღეს ნიჭთან ერთად ძალიან ბევრი კომპონენტია, მათ შორის ძალიან ბევრი დამოკიდებული შრომაზე, სპორტულ მედიცინაზე, პირობებზე, მათ შორის შეკრებებზე, კონკურენტულ გარემოზე და აი ამის კომპლექსურად ერთიანად ცალკე არ კიდე რა თქმა უნდა ფიზიკური მომზადების და ფსიქოლოგიური მომზადების კომპონენტი აი ერთობლიობაში თუ მიაღწევ წარმატებას იმდენად დიდია კონკურენცია. ამიტომ მგონია რომ ის გამოძახილი რაც არის ის გამოწვევა რაც არის დღეს სპორტის ყველა სახეობაში ჩვენ უნდა მოვემზადოთ და სათანადო შედეგი მხოლოდ ამის მერე იქნება მიღწეული წარმატება. მსმენელი გველოდება მობილური გვირეკავს ის გისმენთ გამარჯობა. მშვიდობა ქალბატონო ელენე. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონ მინისტრი ბატონ ტარიელს მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ ტარიელ. მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ პირადად და ბატონ ნუგზარ კანდელაკს აი ტიპლო კომენტარების შესახებ. მე ვარ უსინათლო 58 წლის კაცი გულშემატკივარი და აი დიდი ძალისხმევით თქვენი ბატონი ნუგზარის ძალისხმევით პირადად ბატონი ნუგზარი იყო რომ ზაგრებში როცა მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა ჩვენ მოგვეცა საშუალება უსინათლოებს ამ ტიპლო კომენტარებით მოგვესმინა და დავსებულიყო სტადიონზე. ასევე რა თქმა უნდა ეს ფეხბურთს შეეხება დინამოს თბილისის თამაშებს, შაშანს რო იყო, სამწუხაროდ არ იყო ეს თამაშები და ნაკრებს და ასევე აი ბავშვთა და ეს აქვეა ახალგაზრდობის ფონდი ნაკლი ჟორჟოლიანი. და ეს მომავალი იწყება დღეს ქალბატონი მარინა ამულია. მე ბატონო ტარიელ ერთი ისმინდა თქვა რომ ახლა დღეს ვიყავი დეიზის ფორმატით არის უსინათლოებისათვის რომ ცოდნის გაღრმავების და თქვენ როგორც ახალგაზრდების მინისტრი ხო საქმეთა მინისტრი ძალიან ბევრი ახალგაზრდა რომლებიც განსაკუთრებით ისწავლობენ უმაღლესში და სკოლაში მათ ძალიან უჭირდათ აი ამ უსინათლოებს ამ სიგნებთან ურთიერთობა და დღეს საბედნიეროდ აი ამ თქვენ რომ აქ დახმარება გაგვიწიეთ ამის მეშვეობით მოხდა ის რომ ბატონი შედები ჩამოგზარდნენ და ეს აქვეა ტრენინგები ხდება რომ მოხდეს აი ამ სიგნებისთან ურთიერთობა რომ შეძლოს უმაღლესში სწავლებ თუ სკოლაში სწავლობს ეს სიგნები კონდეს და ჩაიწეროს და მოიყვავს. ბატონო ტარიელ მე 58 წლის კაცი ვარ და მეც დავდივარ იქ იმიტომ რომ მიუხედავად უსიათლო ვარ ვაპირებ სასულიერო აკადემიაში სწავლას და ეს დეიზი ფორმატი გამომადგება რა თქმა უნდა აქ და ერთი როგორც მინისტრთან ერთი ის მაქვს რა თხოვნა თუ როგორ გითხრათ აი ეს ტიპლო კომენტირება რა თქმა უნდა ტარდება ყველაფერი არის წინვალედ მაგრამ არის ერთი გარკვეული დამაკოლებელი მიზეზები რომ მხოლოდ ენთუზიაზმია სამწუხაროდ ეს ანტენა ძალიან ძიმი ამისი გადატანა გადმოტანა ესეთ თვითონ კომენტატორი კიდე სულიად ენთუზიაზმზე მუშაობს ასე ვთქვათ
ხოდა არიან კიდევ ახალგაზრდები, რომლებსაც უნდა ტიპო კომენტატორები იყვნენ, მათ შორის არის ერთი გოგონა, სტუდენტი პირველ კურსელი და თუ შესაძლებელი იქნება, რომ ამაშიც გაგვიწიოს დახმარება და თქვენთან რომ მე დაგიკავშირდეთ და რაღაცაერთ ეს მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი ძალისხმევისთვის და მეთმა გაკურთხოთ, რომ თქვენ იამაყოთ, თქვენ სპორტის წარმატებით და თქვენი და სპორტით ვიამაყოთ მე ჩვენ ყველა ქართველებმა. დიდი მადლობა, ბრძანეთ ბატონ ტარიელ. უგულესი მადლობა პირველ რიგში რა თქმა უნდა თითოეული ესეთი ადამიანის მადლიერება, იმიტომ რომ ეს არ მართალი ადრესატი მე ვარ, მაგრამ ეს ჩემს მისამართით არ არის, რა თქმა უნდა იმ გუნდის მისამართია, ვინც ეს პროექტი გააკეთა, და ჩვენ გადავეცვით მადლიერება სამწუხაროდ. გინებაში მე მგონი ვასწრებთ ყველას ერთმანეთს და განკითხვაში ეს არის სამწუხარო და მადლობა პიროვნებას, რომ მადლიერია, რა თქმა უნდა, თითოეული ესეთი მადლიერება კიდე იმის წინაპირობა და სტიმულს გვაძლევს, რომ კიდე უფრო მეტი სიკეთე გავაკეთოთ და ვპირდებით, რომ რაც შეგვიძლია, ყველაფერს გავაკეთებთ, სახელმწიფო პოლიტიკამ მთლიანად შეცვალა პოზიტივისკენ და ზრუნვლებისკენ შეზღუდული შესაძლებლობების პირთა მიმართ და ბუნებრივია, როგორც სპორტული ფედერაციების მიმართ, ისე გულშემატკივრებისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათ შესაძლებლობა მიიღონ, მონაწილეობა მიიღონ იმ ზეიმში, რა ზეიმის თანამონაწილეებით ჩვენ ვართ და ძალიან მიხარია რომ მათ ეს შესაძლებლობა მიეცა და მინდა ამ პიროვნებას კიდე პირადი წარმატება უსურვო, ვითომეტე ძალიან კარგი განზრახვა აქვს სასულიერო სემინარში აპირებს და ბევრ სიკეთესაც თვითონაც გააკეთებს და წარმატება მინდა უსურვო. მსვენელები გველოდებიან, კვლავ გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. ალო. მოგესალმებით. ჯერ ელენე. მოგესალმებით ბატონო. ბატონო ტარიელ მოგესალმებით საგამომშვიდობისა. საგამომშვიდობს. დიდ აღნიშნო ელენე ჩვენი სასწავლო პიროვნება. ქალბატონი რომელიც დღეში 4 ჯერ გამოდის ეთერში და თუ ვინმე საქმე ფეხი გაუძრებია სპორტის დარგში, ყველაფერს სპორტზე გიდებ. ეს ჩემი საქმეა ბატონო, დიდი მადლობა ქებისთვის, თუ შეიძლება კითხვა ბრძანეთ. ეხლა ბატონო ტარიელ, მე ადრეს თქვენთან გამოსვლა ეხლა ახალებში და მინისტრი ბატონი ჩვენი მოცემული პიროვნება გამოდის და ვიზიარებს თავს ვაწყნარებს ვახარებს ვიზიარებს თავს ხალხსაც გაჭირებს აი ეს არის ყველაზე დიდი დაგაფასება და ამის დიდი ბაზა ეხლა რა ვიდა ბატონო ტარიელ მე ვარ 80 წელი ანგაში და ბოქში ეს იგი ვარ ძელი პრეხანურები მაშინაც ხოდა ეს დოდა რა ხალხასი ჩემი აი ნან მეგობარს და მაგრამ ყველა ჯამაჩეს და პრეხანურები და ის მიდასაგებია და რა მინდა აი გულის ტკივილი მე აღარ ვეკუთვნი იმ პლიაჟას რომელსაც ეხლა რაღაც ბოლოდიში პატარა რაც ინახია ეჩვიათში ვანჩარი დასანი აკი პრედაპა მინდა რომ ეს გაბოთი დავიბო გაბოთი რომელიც არის ჩვენი ისიაბაღე და რაღაც დაირად ვიზა ხოლოს ჩვენ არერებს არაფერში მაგრამ უფრო მეტი და მეტი ყველაფერს აკეთებს თავრობა სამწითო ჩვენ ყველაფერს რაც აწრო გასწარებს მაგრამ მე უფრო მიმაჩნია აი ჩემი ჩვენ გამწები და შედარები თქო მოვა იტახდა ეს სათამაშოდ გამოვიდეთო ისე გვაწვალებს ვარჯიში აი ეს მეტი ვარჯიში და მეტი ხალხის გახარება რომ იყოს მეტი მევიდან აი ეს სოლოკი არა მეტი მოწოდეს შეიძლება ჩემს ხოლმე დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. გაგიმარჯობთ. მოგესალმებით. მოგესალმები. მინდა რომ იმას ვქნა რა, გითხრათ. აი ახლა 18-ში გვაქვს ხო თამაში საბურთალოს. დიახ. ბატონ ტარიელი ახლოს არის საბურთალოსთან და აი წარმატებები მინდა უსურვო და თუ მოვახერხე აუცილებლად ჩამოვალ რეგიონიდან ვარ. და უქომაგებ აუცილებლად საბურთალოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მოგცემს, თქვათ ამ ბარიერის დაძლევა და იქ ჯგუფურ ეტაპზე მოხვედრა, სულ ვერაფერი ვერ გავაკეთო ჯგუფში, უბრალოდ გამოცდილებას შევიძენ ძალიან სერიოზულს და კაი იქნება რა.
დანასელიას დამატების დღესთან შედარებით რა უნდა ვთქვა, ეხლა ესეთი ადამიანი რომ ისე ადრე წავა, დღეს 60 წლის გახდებოდა, ვიტალინა. რა ვიცი, ძალიან დიდი დანაკარგი იყო და ისე შემთხვევით არაფერი არ ხდებოდა, შემთხვევით ბაიერნს ვერავინ ვერ აჩოქებს და მოედნიდან ვერ გაყავს და დინამომ ეს მაშინ შეძლო. და მაშინ თუ შეძლო, ეხლაც არ ვიცი 20-30 წლის მერე თუ როდის, არ ვიცი, მაგრამ ქართული ფეხბურთი ავა იმდენად მაგდრე დრო არ დავჭირდება. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს, რა შეიძლება უპასუხოთ მათ. პირველ რიგში მინდა აბსოლუტურ გულწრფელ შეფასებას შევერთდე, მეც კი დასტურებთ ჩემ დიდ პატივისცემას თქვენ ქალბატონ ელენე, საერთოდ ძალიან კარგი იქნება, არანაირი პრეტენზია არ მაქვს ახალგაზრდა ჟურნალისტებთან, მაგრამ როცა თქვენი სახით და ძალიან ბევრი უფროსი თაობის ჟურნალისტების სახით ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები ყავთ, მათგან თუ რა ბევრს ისწავლიან, მე მგონი წაადგება იგივე ქართულ სპორტს და საერთოდ სპორტულ ჟურნალისტთა ოჯახს აქვს ძალიან კაი თვისება ერთმანეთის მხარდაჭერა და მინდა რომ ეს ერთიანობა შევინარჩუნოთ ყველამ ერთად, იმიტომ ჩვენ ერთ დიდ საქმეს ქართულ სპორტს ვემსახურებით და დიდი მადლობა და ჩემ პატივისცემა მინდა დაგის დასტუროთ. რაც შეეხება იმ ბატონის სურვილს, რომ შეიძლება მეტად ჩავერიოთ, იცით, ჩემი ჩარევა შეიძლება ერთადერთი ის, რომ მე განსაკუთრებით მყავს სპორტის ყველა სახეობა, ბავშვობიდან ვერ წარმოვიდგენდი, მაგრამ ღვთისნება იყო ალბათ ეს პირველ რიგში და უდიდესი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც მენდოდა ჩემთვის ყველაზე საყვარელი სახეობა სპორტი. მე ვერასოდეს ვერც ერთ თანამდებობაზე ვერ დავთანხმდებოდი, ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი ბავშვობაში ლელოს კითხულობდი თავიდან ბოლომდე. თურმე ისთვის მომზადდა ღმერთი და ამიტომაც ფაქტობრივად სპორტის ყველა სახელოვანი სპორტსმენი ვიცი, ფეხბურთს კიდე განსაკუთრებული ადგილი ეჭირა, ახლა მას ვერავის ვერ მოვატყუებდა, ფეხბურთი განსაკუთრებული ტკივილიც იყო და სიხარული ჩემთვის. და ისო ჩვენი ფეხბურთი დაღმა მიდიოდა, მე სწორედ საბურთალოს შექმნაც ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის იყო, რომ დამემტკიცებინა, რომ ჩვენ პრობლემა გვაქვს მენეჯმენტის და არა იმისა, რომ ნიჭიერი თაობა არ მოდის და ეგერ აჩვენა კიდევაც არა მარტო საბურთალოს, სხვა აკადემიებმაც აჩვენეს, ეგერ ჩვენიერი თაობა წამოვიდა, თუნდაც იგივე დინამოში, ლოკომოტივში, სხვა იგივე სულაქველიძის აკადემიაშიც, კარომჭედლიზემაც და ძალიან ბევრი არ მინდა რეგიონებში უნიჭიერესი თაობაა და ამ ფედერაციის ყველაზე მთავარი ამოცანა და ჩვენი რეფორმების და პირველად არის რომ 13 მილიონი გამოიყოფა ბავშვთა ფეხბურთისთვის. რეგიონებში ყველგან მივა ქართული ფეხბურთის რეფორმა. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ ჩვენ ნიჭიერ თაობას მივცეთ საშუალება, რომ ფეხბურთს ეზიარონ და არა იმის გამო, რომ ოჯახს არ აქვს შესაძლებლობა, ამის გამო ბავშვი არ უნდა დაიჭაგროს. მადლობა ღმერთს, რომ აიგზალა და ფაქტიურად ისტორიას ჩაბარდა ის, რომ ეს პროტექციონალიზმი ნაკრებების დონეზე. ვიცით, ამაზე ყველა საუბრობდა, მაგრამ სამწუხაროდ ამის საშუალება არ იყო. ჩაწყობილი თამაშები, რაც არ ვიცი, აუბედურებდა ქართულ ფეხბურთს და ჩვენ სხვა მიმართულებით მიდიოდი და ევროპული ფეხბურთის სხვა მიმართულებით. იმიტომაც აქვს პრობლემები საგლუბო დონეზე. ამას ერთ დღეში ვერ უმკურნალებთ. აუცილებელია, რომ აი ეს ხალხი განსაკუთრებულად, ვინც იცის ფეხბურთის სპეცი, ვისაც უყვარს და გულწრფელია, ის ხალხი იყოს ქართულ ფეხბურთის სამსახურში და ყველამ ერთად და რაც ყველაზე მთავარია პროფესიონალიზმი და განათლება. ჩვენ ახლა უდიდეს თანხებს, ქართული საზომით არ ხოთ საკმაოდ დიდ თანხებს დავხარჯავთ აკადემიებში, ანუ მწვრთნელების მომზადებაში, საჭთა მომზადებაში, მათ შორის სხვადასხვა სპეციალისტების, რომ პროფესიონალები დასაქმდნენ და პროფესიონალები ემსახურონ ქართულ სპორტს. კვლავ-მსმენელები არიან ხაზზე, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. საინტერესოა, როგორ აფასებს სპორტის მინისტრი ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებას, რომ საქართველოს ჩემპიონატი ტარდება ამ ახალი ფორმატით, ამ თარში, რომ ისვენებენ ეს შემოდგომა, გაზაფხული შემოდგომა ქვია თუ არ ვწდები. საერთოდ ცნობილია, რომ ძალიან ისეთი ჩრდილოური ქვეყნები სკანდინავიაში თამაშობენ მაგ ფორმატით და რუსებმაც კი უარი თქვეს და ამ დროს ეს სამხრეთულმა ქვეყანამ რაღაცა გადავეწყეთ ესეთ ფორმატზე და იყო თუ არა თვითონ სპორტის სამინისტროს ჩართული ამ გადაწყვეტილების მიღებაში და საერთოდ რა ჯერჯერობით შედეგი ხა ევროტურნირებიდან გამომდინარე არ მოიტანა დადებითი და ეს შეფასება მაინტერესებს სპორტის მინისტრის. კი ბატონო, დიდი მადლობა, კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით, ქალბატონ ელენე, მოგესალმებით ბატონ ტარიელს. მოგესალმებით ბატონო. ბატონო ტარიელ, რა თქმა უნდა, უზარმაზარი ფეხბურთელი იყო, ხერხემალი იყო, პედეში დინამოში ვიტალი დარასელია და დიდი დანაკლისი იყო და სწორი თქვა. ახალგაზრდა რომ მის მერე მართა დამთავრდა ეპოქა.
ახლა როგორც თქვენ ფეხბურთის საბურთალოდან მოსული გუნდიდან მოსულ პიროვნებას არა როგორც მინისტრს ასეთ შეკითხვა მაქვს თქვენთან რომ 79 წუთზე დაადგეს კარში ჩვენმა ნაკრების ფეხბურთელებმა გასულ თამაშზე რა კომენტარს გავუკეთებდით ამას როგორც ფეხბურთის მოყვარული და საერთოდ თუ იგრძნობა სტადიონების მშენებლობა და ინფრასტრუქტურა უკვე მოვიდა თითქმის მაშინ რა ქვია კარგია თითქმის ყველგან მაგრამ ფეხბურთის ინტერესი გაქრა ბავშვები ქარბადონ ელენეზე აღარ ვიტყვი მეც იმიტომ რომ ძალიან გთხოვთ არა ნამდვილად კი ბატონო თუ კი დაასრულეთ კითხვა ბრძანეთ ბატონ ტარიელი დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილება ახალ ფორმატთან დაკავშირებით ფეხბურთის ფედერაციამ საკმაოდ ვრცლად ისაუბრა ამ მიზეზებზე და რამოდენიმე მიზეზი იყო ხოთაშორის ეს არგუმენტები ბუნებრივია გაგვაცნეს ჩვენ და ფართო საზოგადოებას კიდევ ერთხელ მინდა ვაუწყო საზოგადოებას რომ არა მარტო ფეხბურთის ფედერაციის უამრავ ფედერაცია და დაგვიდასტურებენ რომ ამა თუ იმ ფედერაციის გადაწყვეტილებებში რომელიც განვითარებას ეხება კონკრეტულად ეს თავიდან ბოლომდე ეს არის პრეროგატივა ფედერაციის ჩვენ ვეხმარებთ ბუნებრივია რა თქმა უნდა ჩვენ ვართ მათი პარტნიორები მაგრამ თავიდან ბოლომდე ჩემპიონატის ფორმატზე ბუნებრივია პასუხისმგებლობას იღებენ ისინი ჩვენი მოცემულობიდან გამომდინარე გამოდიოდით გამომდინარე იქიდან რომ ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე იქიდან რომ საკლუბო ფაქტიურად ისე ხდებოდა რომ მაისში ჩემპიონი გუნდი ხდებოდა მე ორთვეში სხვა გუნდი გამოდიოდა თუმცა სამწუხაროდ კლუბებმა ამ შეთავაზებით უცებ ვერ მოახდინეს და ვერ გაათვითცნობიერეს და ვერ გააკეთეს ის სწორი გათვლებიდან ვერ მოემზადნენ ამ ჩემპიონატები ამ შესაბამის საკლუბო ევროპულ ტურნირებისთვის ახლა სიმართლე გითხრათ ერთ წელიწადში ჩვენ შედეგს არ მოვლიდით და ის უფრო კანონზომიერი ის უფრო იყო სამწუხაროდ რა დღეს გვაქვს სახეზე სამწუხაროდ მე არ მიხარია და თუ იმის გულით კიბა პირველ რიგში მე მткиვა ხო მათ შორის როგორც სხვა გულშემატკივრებს შეიძლება ის უფრო დიდი მოულოდნელობა ყოფილიყო რომ სხვა შედეგი ყოფილიყო და ფეხბურთში ხდება ხშირად გამართლებაზეც არის მაგრამ აქ შემთხვევით არაფერი არ მოხდარა და დრო გვინდა ნამდვილად რომ საკლუბო ჩემპიონატი იმ დონეზე ავიდეს რომ შესაბამისად ჩვენმა ჩემპიონმა თუ პრიზიორებმა შეძლონ სათანადო კონკურენცია სამწუხაროდ რეალობაა და ეს არ არის ამ ფედერაციის ბრალი და არც მარტო წინა ფედერაციის ეს არის აწლეულობის მანძილზე დაგრეული პრობლემების ერთობლიობა ჩვენ მივიდოდით უკან და ძალიან ბევრჯერ ხშირად ყველა მიცოდა რომ ხშირად თამაშის შედეგები გადა ჩემპიონატის წინ იცოდნენ ჩემპიონი მიიღო და რამოდენიმე გუნდს ერთი და იგივე მენეჯერი ყავდა და ერთი და იგივე სამენეჯერო გუნდი აკეთებდა იმისე რომ ჩემპიონატის ბოლოს ვინ გახდებოდა ჩემპიონი ფაქტობრივად აბსოლუტურ სიზუსტით ამბობდნენ ხო ამიტომაც როცა აი ამ პრობლემების წინაშე ვიდექით და ამაზე ხმას არავინ არ იღებდა შედეგიც იმიტომაც აქვს რომ ფაქტობრივად გადაეჩვენ კონკურენციასაც და დღეს აბსოლუტურად სხვა რეალობა აქვს ნულიდან დავიწყოთ და როცა ნულიდან იწყებ რაღაც შენებას ამას დრო უნდა შესაბამისად მე ვფიქრობ რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ძნელია თუ გულშემატკივრა სამოსვენებით რომ დრო გვინდა ნამდვილად სხვანაირად ჩვენ არ უნდა ის წარე გამოცდილება როცა ყველა შესარჩევის წინ დაპირებებს იძლევდნენ ყველა ჩემპიონატის წინ და ბაქიბუქს ვიწყებდი და მე იმედგაცრუება შესაბამისი აგრესიაც მოყოლოდა სამართლიანი გულშემატკივრისგან ამიტომაც ნამდვილად არ ვაპირებ ვიღაცას თვალში ნაცარი შევაყარო და თქვა რომ დღეს ახლა ისეთ მდგომარეობაში ვართ რომ ყველაფერი ძალიან კარგად არა მაგრამ ის პოზიტივიც უნდა დავინახოთ რაც არის თუნდაც ის რომ დღეს ჩემპიონატის ვერც ერთ თამაში ფაქტიურად ყველა თამაში არის კონკურენცია არის ბრძოლა და ეს კონკურენცია წინაპირობა გახდება რომ სათამაშო კალსი აიცეს ეს ახალგაზრდა ფეხბურთელები რომელიც ფეხბურთელებიც ამ უკვე ჩანან და უკვე ამშვენებენ ეროვნულ ჩემპიონატს რეგიონებში ფაქტიურად სავსეა სტადიონები ხო შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ რომ მოვადრო რომ ჩვენ ჩემპიონატი კონკურენტარული იქნება და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფეხბურთი არის ძალიან დიდი ინდუსტრია გვინდა თუ არა მოგწონს თუ არა ეს არის უდიდესი ინდუსტრია და
შესაბამისად საქართველოს უნდა იპოვოს თავის ადგილი. და ისო ქართველი ფეხბურთელი თუნდაც ამ ჩემპიონატის წინ, ერთი წლის წინ 50,000 ევროზე მეტი არ ღირდა და 100,000 ევროზე იყო ფაქტიურად, დღეს 500 და მილიონამდე ღირს. ეს იმას ნიშნავს, რომ ნელ-ნელა ქართულ კლუბებში შემოსავალი გაუჩნდება, თავარიო ეს შემოსავალი სწორედ მიმართონ, აკადემიები განავითარონ და ჩემპიონატ რაც შეება მეტი კაი ფეხბურთელი ერთ ფეხბურთელს რო კარს გაყიდე, შეგიძლია კიდე მოიყვანო კონკურენტული გუნდი შექმნა და ჩვენი ამოცანა რომ ამ გუნდებს მივცეთ იმის საშუალება სტაბილურობის შეგრძნება ქონდეთ, სწორედ განვითარდნენ, დავეხმაროთ კვალიფიციური სპეციალისტების მომზადებაში და რამოდენიმე წლის მერე ისე როგორც ძალიან ბევრი ჩვენი პატარა ქვეყანა, მათ შორის ბალკანეთის ქვეყნების, მათ შორის სლოვაკეთის და ბევრ ქვეყანაში, სადაც ფეხბურთის გუნდები არიან თვითკმარი, მოგებაზრდიან და ძირითადად არიან მიმწოდებლები. ჩვენ ამას ვერ გავექცევით და ახლა დიდი გუნდის შექმნას დიდი ფული უნდა დღანერეულები და შეიძლება მე გამოჩეს ესეთი თუ ახლა ძალიან ბევრ სხვა ქვეყნებში დებენ ფულს, შეიძლება მე უკვე შესაბამისი, როცა თამაშის წესები ყველასთვის არის თანაბარი და როცა გამჭვირვალეა და როცა რაღაც წესები დადგინდება, მე დარწმუნებული ვარ, რომ მე ინვესტორების გამოჩნდებიან, რომელიც უკვე დიდი გუნდის შექმნაზე იფიქრებენ. და ჩვენი მსმენელის კიდევ ერთი კითხვა 79 წუთზე ნაკრების ფეხბურთელებმა პირველად დაარტყეს კარში და როგორც გულშემატკივარი 79 წუთზე შეიძლება კარებში პირველად მოხდა, ბურთ მანამდე იყო ქვილითაიას პირველ ტაიმში საკმაოდ საფრთხე შეტევა, თუმცა ეს არ არის საკმარისი. მეც მას უკმარისობის უზომა ბუნებრივია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვახსოვს წინა წლებში კიდე უფრო დაცვითი ფეხბურთი მოთამაშე ჩვენი ნაკრები, როცა აუტის მოწოდებაზეც კი ტაშ უკრავდით და გახარებული ვიყავ. არც ის თამაში მომწონდა და არც ის თამაში მომწონს, როცა კარებში ორჯერ ურტყოთ. მე მომწონს ის თამაში, რომელსაც უყურებდი დინამო თბილისის დროს და ჩემი ამოცანა არის და ყველა ვინც რაღაცა შეგვიძლია ქართულ ფეხბურთს შევმართოთ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაც როგორი თამაში შეუულია ქართველებს, შეტევაზე ორიენტირებული და გულშემატკივარი ისევამონოს, აი ესეთი ნაკრებები და ისეთი გუნდები უნდა ჩამოყალიბდეს და ამას დრო უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ, თუნდაც ის დინამოც რო შენდებოდა თაობები აშენებდნენ და აბსოლუტურად სხვა პირობები იყო და თუ კონკურენტულ გარემოს შევხედოთ, სხვა გუნდებთან შედარებით საკმაოდ კაი პირობები ჰქონდა მაშინ თითოეულ ჩვენ ფეხბურთელს. ბატონ ტარიელ, კალათბურთზეც ვთქვათ, ევროპის ჩემპიონატი დასრულდა, ფაქტიურად ეს შეფასებებიც უკვე ასე ვთქვათ, გადამწყვეტ ეტაპზე გადის. თქვენ როგორც მინისტრი როგორ შეაფასებთ, რამდენად დამაკმაყოფილებელია ჩვენი ნაკრების თამაში და შეიძლება და უფრო უკეთესი შედეგი? ხო, ნუ ბუნებრივია, აქაც ცალსახა ალბათ ისე როგორც სხვა გულშემატკივრები, გაურებული მდგომარეობა ძრობები გვაქვს, იმიტომ ერთი მხრივ საუცხოთი თამაშის ტურნირამდე, საუცხოთი წარმოაჩინეს პირველივე თამაში, ამა რა თქმა უნდა უფრო დიდი მოლოდინი შეგვიქმნა, რომ ჩვენ ნამდვილად შეგვოდო მინიმუმ პლეი-ოფში თამაში, მეცაც გეტყვით, რომ ბილეთებიც კი ახლა ბოლჯომში განვითარებულ მოვლენების გამო ბუნებრივია მე საქართველოს ვერ დავტოვებდი და შესაბამისად აქ ვიყავ ჩემი თანაგუნდელებთან ერთად, მაგრამ იმედი მქონდა, რომ სტამბოლში აუცილებლად ნაკრებს თამაშებს დავესწრებოდი და არა მარტო მე, ძალიან ჩემი ბევრი მეგობარი და გულშემატკივარი ფაქტობრივად დაბეუბილი ქონდა სტამბოლში, რომ იმდელად დარწმუნებულები ვიყავდი ისე კარგად თამაშობდა ნაკრები. თუმცა აქაც იყო ობიექტური მიზეზები, ერთი მხრივ ტრანვა და მცირე სათადარიგო სკამი და მეორე ალბათ ისე ფსიქოლოგიური მომზადებლობა და ალბათ სწორი დასკვნები უნდა გაკეთდეს პირველ რიგში. ტრაგედია არ უნდა შექმნათ ის, რომ ჩვენ ნაკრები უკვე ზედიზედ მონაწილეობდა ევროპის ჩემპიონატზე და ევროპაზე ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ნაკრებია, ამას ყველა აღიარებს. ეს უკვე ფაქტია და ძალიან კარგია. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ რეალურად კალათბურთში ეროვნული ჩემპიონატის დონიდან გამომდინარეთ მაქსიმუმს ვაკეთებთ, მაგრამ შედეგი საკმაოდ კარგი გვაქვს. ანუ აქაცაც ჩანს, რომ ძალიან დიდი ნიჭია, განსაკუთრებით ბავშვებში გვაქვს ძალიან დიდი პერსპექტივა. მე დარწმუნებულად სპორტულ პროექტებს თუ გააკეთებთ ფედერაციასთან ერთად კიდევ უფრო კონკურენტული ნაკრები გვეყოლება, მაგრამ აქაც ვაწყდებით მაგ პრობლემას, რომ აუცილებელია ერთობლივად შეძლოთ, რომ ეროვნული ჩემპიონატის დონე კიდევ უფრო მაღალ დონეზე, უფრო კონკურენტული გახდეს, რომ ნაკრებს ეს სათადარიგო სკამი ქონდეს რაც შეიძლება გრძელი. კონკურენცია არის იმის წინაპირობა, რომ ნაკრებმა უფრო დიდი და კარგი შედეგები აჩვენოს. ბატონ ტარიელ, რა სიტყვით დოპინგზე ფაქტიურად ძალიან პრობლემურია და საქართველოს აქტიურად არის ყველა იმ ანტიდოპინგურ კომპანიაში ჩართული, რომელსაც მსოფლიო ახორციელებს. მე არ მინდა ახლა თქვა, იმიტომ ეს ისეთი სახიფათო თამაშია, რომ დავიკვეხნოთ ახლა, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ბოლო წლების მანძილზე ფაქტობრივად ჩვენი სპორტსმენები არ ვარდებიან, აი ბოლო 2 წლის მანძილზე, თუმცა ძალიან ცუდი
მაგალითები წინა წლებშიც ჰქონდა და მაქსიმალურს ვაკეთებთ შეძლების დაგვარად ჩვენ და მინდა შესაბამისად ყველა იმ ადამიანს, ვისაც ხელმწიფება ამ მიმართულებით ესკება ფედერაციის ხელმძღვანელობა, სააგენტოს თუ ასე შემდეგ, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროცესშია ჩართული, მადლობა გადაუხადო, იმიტომ ეს არის ერთობლივი შრომის შედეგი, რომ ჩვენ ფაქტიურად ამ მიმართულებით ერთ-ერთი სანიმუშო ქვეყანა ვართ და ესეც გავაგრძელებთ, იმიტომ რომ თამაშის წესები უნდა იყოს მისაღები ყველასთვის ერთი და მადლობა კიდე იმ ფედერაციებს, საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს, იმიტომ რომ სამართლიანობა აღდგა და უახლოესი ეგერ სულ რაღაც 2 დღის წინ ასკან კასაბიევის ვერცხლის медали შეემატა ჩვენს ოლიმპიურ კულაბას, მანამდენაც იყო გოგშელიდაც იყო და ასე მიუხედავად იმისა, რომ წლების მერე ხდება ეს, მაგრამ თავარია რომ ყველა სპორტსმენისთვის გზავნილია რომ სამართლიანობა ყოველთვის აღდგება და სპორტსმენებს ის სათანადო დაუფასდებათ ის შრომა, რაც მათ გაწიეს და რაც მათ წაართვეს არა ჯანსაღ კონკურენციაში. ჩვენ გვინდა მხოლოდ ჯანსაღ კონკურენციაში მივიღოთ მედლები და ეს არის ჩვენი მთავარი მიდგომა სპორტის ყველა სახეობაში. ბატონ ტარიელ, რა სიტყვით ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში გამართულ ღონისძიებებზე ბოლო აკორდი თბილისში ჩატარებული მოჭადრაკეთა მსოფლიო თასის გათამაშება იყო და თუნდაც ის ფაქტი, რომ ყველა ტოპ მოჭადრაკე იყო ჩვენს დედაქალაქში, კიდევ ერთხელ მეტყველებს ქართული ჭადრაკის სიდიადეს. რა თქმა უნდა, ამ ღონისძიებამ დააგვირგვინა, მინდა გითხრათ, რომ ალბათ წლევანდელი წელი შევა ქართული სპორტის ისტორიაში, როგორც განსაკუთრებული, ეს იყო ერთობლივი ძალისხმევა, პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თავრობის მეთაურს ბატონ გიორგი კვირიკაშვილს და ყველა ჩემ კოლეგას მინდა უღმესი მადლობა გადაუხადო იმ არნახული მხარდაჭერისთან დობისთვის, რაც სპორტულ საზოგადოებას გამოგვიცხადეს. ფაქტიურად 25 წლის მანძილზე არ გვიმასპინძლია ერთად იმდენი ღონისძიებისთვის, სადაც ჩვენ ვიმასპინძლებთ ამ 1 წლის მანძილზე. აქ რა თქმა უნდა უდიდესი დამსახურება თვითონ ჩვენი ეროვნული ფედერაციების ხელმძღვანელების ავტორიტეტის და სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს მთლიანად არა მარტო მინისტრის, იმიტომ რომ ჩვენ აუნდეთ რა მწვანე შუქი და უთხართ ჩვენი ნება რომ ქვეყნის პოპულარიზაციას ხელ შეუწყოთ ერთი სპორტული ტურიზმის განვითარებას. მეორე და რაც ყველაზე მთავარია თვითონ სპორტის განვითარება საქართველოში. მე დარწმუნებული ვარ რომ ეს შეჯიბრებები დამატებითი ბიძგი გახდება ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის, რომ მათ სპორტ იცხოვრონ, იმიტომ რომ დღევანდელ რეალობიდან გამომდინარე თუ ჩვენ ბავშვობაში თავარი გასართობის საშუალება იყო სპორტი და შემდგომში მე სპორტის სიყვარული მთელი ცხოვრება მოყვებოდა, დღეს აბსოლუტურად სხვა რეალობა გვაქვს, ბავშვები აბსოლუტურად ბიჯაჭულები არიან კომპიუტერებზე და ერთადერთი საშუალება არის ის, რომ ჩვენ სპორტი დავაგავთ, სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია და ამ მხრივ ძალიან ბევრი ამკეთდება. მიხარია რომ თითქმის ყველა, აბსოლუტურად ყველა შეჯიბრებამ ძალიან მაღალი შეფასება დაიმსახურა. მეცაც გეტყვით, რომ ძალიან ბევრმა ნაკრებმა უკვე გამოთქვა სურვილი, რომ აქ ერთობლივი შეკრება გაიაროს და ეს იყო ჩვენი მთავარი ბიზანი და ბევრმა ფედერაციამ უკვე განმეორებით უკვე წინასწარ გითხრეს, რომ განაცხადი გავაკეთოთ, რომ უახლოეს წლებში კიდევ უმასპინძლებს საქართველოს არაერთ საერთაშორისო შეჯიბრებას და მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატს. მინდა გუშინდელი ღონისძიების შესახებ თქვა, თბილისის საპატიო მოქალაქეები დასახელდნენ და ჩვენთვის საკმაოდ სიმბოლურია, რომ ჩვენი კაპიტანი ზაზაფაჩულია პუბლიცისტი ბატონი დემიკოლულაძე და ლეგენდარული ჩოგბურთელი ალექსანდრე მეტრეველი გახდნენ თბილისის საპატიო მოქალაქეები. ვილოცავ კიდევ ერთხელ მათ და კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვით თითეული ჩვენგანისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო. მინდა მიულოცო რა თქმა უნდა აბსოლუტურად ყველას ლაურეატს, ეს არის ძალიან დიდი აღიარება ამ მადლიანი ლამაზი ქალაქის საპატიო მოქალაქეობა აღიარებაც არის და მძიმე ჯვარიც არის და ამ ხალხმა მიუხედავად იმისა, რომ ზაზა ახალგაზრდაა და უფროსი თავის წარმომადგენლები არიან ძირითადად წარმოდგენილი, მათ ძალიან ღირსეულად ძიდეს ეს ჯვარი მძიმე და შემდგომშიც ბევრ სასიკეთო საქმეს გააკეთებენ, როგორც ქვეყნისთვის, ისე ქართული სპორტისთვის. სათითაოდ შემილია, მაქვს ბედნიერება, რომ სათითაოდ თითოეულ მათგანს ვიცნობ, ზაზა სამაგალითო კაპიტანიც არის და სპორტსმენიც არის და ყველაზე მთავარი ასაც აკეთებს, გარდა იმისა, რომ საქვეყნოდ გავუთხა საქართველოს სახელი, არც ერთ ეთერში ავშვებს შანსს რომ თქვა და აფიქსიროს, ეს ჯორჯია არ არის, სხვა ჯორჯია და ჩვენი კეთილინების ელჩია მსოფლიოს უდიდეს ჩემპიონატზე. ასევე მინდა ალექსანდრე მეტრეველის ჩემი დიდი პატივისცემა ბატონ ალექსანდრეს დაუდასტურო და ის რომ ის სახელობის არის კორტები, რომელიც
საქართველოს მთავრობამ ააშენა და გადასცა ფედერაციას ესე დასტურია მისი ღვაწლის და ნამდვილად ემსახურებს ეს ადამიანი და მის მოგზაურობაზე კიდე ის მეტყველებს რომ სპეციალურად ჩვენმა თანამომავალებმა მათ შორის ზურაბ-წერეთელმა სპეციალურ ქანდაკებაც კი უძღვნა მას გამოუგზავნა თბილისში მაგრამ მან უარი განაცხადა არ მინდაო სიცოცხლეშივეო აი ესე რაღაც უბრალოებით გამორჩეული კაცია და ნუ დემიკომოლოლაძე ცოცხალი მემატიანია პროფესიონალი მაგარი კარგი ქალაქელი კაცი ნამდვილად ეკუთვნოდა ეს ტიტული და სწორედ მისი კადრებით ჩვენ ვინც არ ვიყავ დიუსოფდორფში ნუ თქვა უამრავი ძალიან ბევრი საინტერესო მასალა აქვს მაგრამ განსაკუთრებით გამოყოფთ ჩემ ბავშვობაში დემიკო ლოლაძე ჩემთვის იყო ადამიანი ვინც მე დიუსოფდორფში მომყოფა მე და ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ადამიანი ვისაც უყვარდა მაშინ ცხოვრობდა დინამო თბილისით დიუსოფდორფში რაც ხდებოდა ფაქტობრივად მე გადმოვიდოდა ჩვენ თანამონაწილე ვიყავით იმზე ბუნებრივია რომ ესეთ ღვაწლმოსილ ადამიანებს ნამდვილად ეკუთვნით მიხარია რომ ეს თითოეული მათგანი სპორტული ოჯახს წარმოადგენენ ჩვენ საზოგადოებას სპორტულს და მინდა წარმატება უსურვო. და ბოლოს ბატონ ტარიელ, აი თქვენთვის რამდენად დამაკმაყოფილებელია თუ შეიძლება ითქვას წლევანდელ წელს მიღწეული შედეგები, ერთადერთი ჩვენი გმირი ძალოსნები დაგვრჩნენ, რომლებიც მსოფლიოს ჩემპიონატზე უკვე ნოემბერში გამოვლენ, მოჭიდავეებმა იჭიდავეს, ფაქტობრივად ყველა სახეობაში წამყვან სახეობაში უკვე დასრულებულია ეს შეჯიბრებები. ჩვენ ყოველწლიურად თუ მედლების რაოდენობას ავიღებთ, გვაქვს სერიოზული ზრდა რაოდენობის კუთხით, მაინც სტატისტიკა არის უტუარი მეცნიერება და შესაბამისად გარდა იმ ემოციებისა, რომელიც აუცილებელია სპორტს ახლავს, სტატისტიკურად 2016 ბოდიში 15 წელს თუ იყო 600 მედალი სხვადასხვა სინჯის დაახლოებით ვამბობ მე 600 მედალი ეს იყო ევროპის მსოფლიო ჩემპიონატებზე ჭაბუკებს ახალგაზრდებს და უფროსებს შორის მე ეს თითქმის 800 მედალამდე ავიდა იმედია რომ წელს გამომჯობესებთ თუმცა იყო გარკვეული თუნდაც წეგანო ახსენეთ თუნდაც გუნდურ თამაშებში თუნდაც ჯუდოისტებისგან მეც მოველოდით მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დიდი დრო არის კიდე შემდგომ ჩემპიონატებამდე და ოლიმპიადამდე ჩვენ თავი სწორედ არის ოლიმპიური თამაშები და ამ ოლიმპიურ ციკლში დარწმუნებული ვარ რომ არაერთ გზის გაგვახარებია როგორც ევროპის ისე მსოფლიო ჩემპიონატებზე ძალიან ცუდია რომ შეიცვალა ფორმატი გუნდურ სახეობაში მაგალითად იგივე ჯუდოში თორე თუმცა მე გოგონებს გულშემატკივრობ და მჯერა მათი და მჯერავს აი მე მაგის თქმა მინდა რომ ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო და თითქოს გონიათ რომ საქართველოს ამ ჩანსი დაუკარგა მე დარწმუნებული ვარ რომ წელიწადში ჩვენი გოგონები სათანადო პასუხისმგემენ და არანაკლებ და გუნდი იქნება ისეთივე ძლიერი და გვექნება გუნდურ ჩემპიონატებზე აუცილებლად პრეტენზია და ნუ რა თქმა უნდა წლის ბოლოს ალბათ ყველაზე აკორდზე დავამთავრებთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი საუკეთესო ფედერაცია სხვათა შორის და სამაგალითოა, მე გუშინ რამოდენიმე დღის წინ თქვი კიდევაც ოლიმპიურ ჩემპიონებზე და ერთეულიობაზე თლიანობაში ფედერაცია რატოა წარმატებული, რომ ოლიმპიური ჩემპიონები ერთადგანა და ის სურათი, ბილბორდი, რომელიც ამშვენებს აეროპორტისკენ მიმავალ გზაზე, სადაც რაფაელ ჩიმიშკიანი, ჩვენი პირველი ოლიმპიური ჩემპიონი, სახელოვანი პიროვნება, ძალიან კარგი ადამიანი, გიორგი ასანიძე, კახიშვილი და ლაშა ტალახაძე ერთად არიან. მე სიამაყით ყველა ჩემს სტუმარს ვეუბნები, რომ ესენი 4 ოლიმპიური ჩემპიონები არიან ერთ სახეობაში. ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელსაც საერთოდ არ ყავს ოლიმპიური ჩემპიონი, ანუ 4 არ ყავს და ჩვენ ერთ სახეობაში ყავს და მარტი თანადგომით მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სხვადასხვა სოფლიოს და ევროპის ჩემპიონები ყავს ჭაბუკებში და ახალგაზრდებს შორის. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს სახეობა იქნება ერთ-ერთი მთავარი, სადაც ჩვენ წარმატებებს მივახცევთ და წლის ბოლოს კიდე ერთი სოფლიო ჩემპიონი გვეყოლება. ძალიან დიდი მადლობა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული გუნდი მსოფლიოს ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის ბოლო შეხვედრას დღეს ბელგრადში გამართავს. სერბეთის გუნდის წინააღმდეგ ითამაშებენ ვლადიმერ ვაისის შეგირდები. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის შეხვედრის ტელერეპორტაჟს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ტალღაზე 102 და 4 კი თქვენ პირდაპირ რადიო რეპორტაჟის მოსმენის საშუალება გეძლევათ, ასე რომ წარმატება ჩვენს ნაკრებს და იმედი ვიქონიოთ, რომ ხვალდილით უკვე მათი გამარჯვების შესახებ ვისაუბრებთ. ესტაფეტა ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა